Soplio civilizația თავისი განვითარებით სულ უფრო და უფრო უახლოვდება კრიტიკულ ზღვარს. Ბუნებრივი რესურსები, რომელიც ამ ცივილიზაციის მოთხოვნას დააკმაყოფილებდა, არასაკმარისია. Იგი მხოლოდ 2 მილიარდ ადამიანზეა გათვლილი. Მოსახლეობის 90%-ისათვის პრობლემები ხელშესახებია. Გაუარესების პროცესების ხარისხი, როგორც სუბიექტური, ისე ობიექტური ფაქტორებითაა განპირობებული. Რომელშიც სწორი სოციალურ-ეკონომიკური ურთიერთობები და საზოგადოებრივი აზროვნება და მენტალიტეტი თამაშობს უდიდეს როლს. Სულ უფრო მწვავე, აშკარა დაპირისპირების ხასიათს იძენს ძლიერი და სუსტი სახელმწიფოების, დიდი და მცირე რიცხოვანი ერების ურთიერთობა, დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტის, ეროვნული აზროვნების ჯერ შესუსტებაში, ხოლო შემდეგ მის ლიკვიდაციაში ხედავენ საკუთარი პოლიტიკური და სოციალური კულტურული მოთხოვნილებების რეალიზაციის პირობას ძლიერნი ამაფერნისანი. Ამ მიზნით უკვე ამოქმედდა ინფორმაციული, საფინანსო ეკონომიკური, პოლიტიკური და სამხედრო ტექნოლოგიები, რომელთა შესაძლებლობები ამოუწურავია და სერიოზულ ზიანს აყენებენ ეროვნულ სუვერენიტეტს იმ კონკრეტულ საზღვრებში, რასაც ადამიანთა ისტორიული ერთობა ერი ჰქვია თავისი უსაფრთხოებით, წესჩვეულებებით და არსებობის უზრუნველყოფის საშუალებებით. Საქართველოში 2004 წლიდან მასიურად დაიწყო ასეთი პროცესების განვითარება. Ადგილობრივი სახელისუფლებო და ინტელექტუალური ელიტის ქცევა და მოქმედება პოლიტიკური ზეგავლენის განხორციელების უზრუნველყოფასთან დაკავშირებით სულ უფრო ემიჯნება და უპირისპირდება საერთო ქართულ ეროვნულ ფასეულობებს, მათ შორის ქრისტიანულ მართლმადიდებლურს და გლობალიზაციის ერთიან ჩარჩოში იჩენს თავის ადგილს. ქართველი ერი თავისი უდიდესი კულტურით და დანიშნულებით სამყაროს წინაშე ან გადარჩენის, ან გადაგვარების ალტერნატივის წინაშე აღმოჩნდა. Დიახ, ზარდი სოციალური პოლარიზაცია ერის შიგნით, ზნეობრივი გადაგვარების ტენდენციები, მორალური პასუხისმგებლობის გაუფასიურება, აი ეს მთავარი, რასაც ბოლო 7 წლებში მიაღწია საქართველომ. საქართველოს ხელისუფლება მიზანმიმართულა დაანგრეს ყოველივე ეროვნულს, შედეგით საქართველო ქართველების გარეშე. ძველმა ლათინებმა შიში და საშინელება ტერორად მონათლეს, რაც პოლიტიკურ და კლასობრივ მოწინააღმდეგეებთან ძალობრივად ანგარიშწორებას ნიშნავს, რასაც ახალი სეგმენტი შემატა საქართველოს არაქართულმა ხელისუფლებამ, რომლის შედეგი ქართველი ერის მაღალ ეროვნული თვითშეგნებისა და თვითქართველობის განადგურება უნდა გახდეს. დღეს საქართველოში ვიდრე 2004 წლიდან ტერორი მძვინვარებს, რომლის მთავარი შემოქმედი საქართველოს არაკანონიერი, არ არჩეული, ანუ თვითარჩეული პრეზიდენტია. Თავარი ტერორისტი მიხეილ სააკაშვილია. Სოციალური, კულტურული, ეკონომიკური, სამართლებრივი და ბოლოს რელიგიური ტერორი, აი არასრული ჩამონათვალი და სია ტერორისტ სააკაშვილის საქმიანობისა. დღეს საქართველოს ჰყავს 28000-მდე პატიმარი, მათ შორის 114 ადვოკატი, 200000-ზე მეტი პრობაციონერი, ანუ პოტენციური პატიმარი, რაც კიდევ ერთხელ ცხადყოფს ტერორისტი პრეზიდენტის მისწრაფებას ყავდეს ხელზე მსახური სასამართლო სისტემა და მუდმივად ჩიშის ქვეშ მყოფი ქართველი ერი. მსოფლიოს და ცივილიზებული ერების ტოტალური დეზინფორმაცია, სრულიად ყალბი, წინასწარი განზახვის შეთიხთვნილი ინფორმაციის გავრცელება, აი ეს ერთ-ერთი მთავარი, რასაც ტერორისტი სააკაშვილი უდიდეს ფინანსურ, მატერიალურ და სხვა სახის რესურსებს უთმობს. იმ რეალობის გადასაფარად, რომელიც დღეს საქართველოშია გამეფებული. Არც ერთი თავისი წინასაარჩევნო დაპირება, რაც სააკაშვილმა ხელშეკრულებით გააფორმა ამ მრჩეველთან, არ შეასრულა. მეტიც, სახელისუფლებო სოციალური უზრუნველყოფის ახალმა სისტემამ, რომელიც სოციალურ დახმარებად მოინათლა, შვაერში განსაკუთრებით მის საშუალო ფენაში უიმედობა.
რაც გახდა მიზეზი შრომისუნარიანი და რეპროდუქციული ასაკის ადამიანთა მიგრაციისა საზღვარგარეთ. დღეს სააკაშვილის სტატისტიკით 4.4 მილიონიანი მოსახლეობის მქონე საქართველოდან 1.6 მილიონი ადამიანია გასული. Კიდევ უფრო უარეს შემთხვევაში კი თვითკვლელობების ანუ სუიციდის მკვეთრი ზრდა მიგვანიშნებს აღნიშნულ მძიმე ვითარებაზე. Სოციალური დახმარება ანუ ტრანსფერი ფულადი ან სასაქონლო ფორმით, რომელიც უნდა ხორციელდებოდეს მთელი მოსახლეობის ან მისი გარკვეული ნაწილის სოციალური რისკების დაცვის მიზნით, ტერორისტი პრეზიდენტის ხელში გადაიქცა მისი და მასთან დაახლოებული ნაციონალური სექტის წევრების პირადი უზრუნველყოფის ერთ-ერთ წყაროდ, ისევე როგორც ეროვნული ბიუჯეტი და საგარეო ვალები. ამის დასტურია 2008 წლის ომამდელი საბიუჯეტო მაჩვენებელი, როცა 2007 წელს 2006 წელთან შედარებით მიმდინარე ანგარიშის უარყოფითი სალდო $2 მილიარდს გაუტულდა. ამავე პერიოდში პრეზიდენტის ფონდი, რომლის კონტროლი არ ხორციელდება, ასეულობით მილიონ დოლარს შეადგენდა. სულკი საქართველოს ვალმა $9 მილიარდს გადააჭარბა. უგნურმა სოციალურმა პოლიტიკამ ფაქტიურად კი მისმა არქონამ შეადგინა მიზერული პენსია, სახელმწიფო კომპენსაციები და გაუქმებული სახელმწიფო აკადემიური სტიპენდიები, დახმარებაზე უარი უმუშევრობის დროს, დევნილთა და ტოლმილთა თითქმის გაუქმებული შემწეობები, ძალადობის მსხვერპლთა და დაზარალებულთა კომპენსაციებზე უარის თქმა, უმწეო მდგომარეობაში მყოფი საოჯახო მეურნეობებზე დახმარების შეწყვეტა, სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფი მოსახლეობის დახმარების მკვეთრი შემცირება, მონეტიზაციის პროგრამით გათვალისწინებული დახმარებების ფაქტიური გაუქმება, ორსულობაზე, მშობიარობაზე და ბავშვის მოვლაზე, ასევე ახალშობილის შვილად აყვანაზე დახმარების შეწყვეტა, ჯანმრთელობის დაცვაზე გაწეული ხარჩებისა და სხვათა შემცირება და უგულებელყოფა. სანაცვლოდ სააკაშვილმა სოციალური სფეროს ტერორით აიშენა თავისთვის, თავისი ოჯახის წევრებისათვის და ახლო ნათესავებისათვის კერძო ვილები და სასახლეები, რომელთა ფასიც ასეულობით მილიონ დოლარს შეადგენს. შეიძინა ძვირადღირებული პირადი ავიალაინერი, აიგო 6 ბოძზე დაყრდნობილი 6-6 ფანჯრიანი პრეზიდენტის სასახლე, რომელთა ციფრობრივი გამოსახულება ჰორიზონტალურად და ვერტიკალურად 3-6-იანია და რომელიც საქართველოს $800 მილიონი დაუჯდა, მაშინ როცა ქვეყნის 65% მოსახლეობისა უმშევარია და შიმშილი ზღვარზეა. ტერორისტი სააკაშვილის უპირველეს სამიზნად იქცა კერძო ბიზნესი. სხვადასხვა კომპანიებზე და ფირმებზე შეწერილი თანხები იქცა მათი განადგურების საფუძვლად. ნაცმოძრაობის რეკეტის შედეგად საქართველოში ბიზნესი გადაიცა სააკაშვილისა და მისი ეგრეთ წოდებული ერიტის პირად საკუთრებად. ნავთოპროდუქტებს განაგებს კეზერაშვილი და პირადად სააკაშვილი, რომლის წილი მაგალითისათვის კომპანია სოკარში ყოველ გაყიდურ 1 ლიტრ საწვავიდან 60-მდე თეთრს შეადგენს. სათამაშო ბიზნეს კურირებს საგარეო დაზვერვის შეფი ბეჟუაშვილი, ეროვნებით სომეხი. ანალოგიურად გადანაწილებულია ბიზნესის ყველა სხვა სფერო და საბანკო საფინანსო სექტორი. მიკროავტობუსების ბიზნესი ქალაქ თბილისში თავის ხელში ქალაქის მერმა დიდი უგულავა მაიღო. სააკაშვილის ტერორისტული დაჯგუფება განაგებს ნარკოტრასას, რომელიც ავღანეთიდან მოდის და სოფლიოს უკავშირდება საქართველოს გავლით. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მონაცემებით ყოველწლიურად 10 ტონამდე ჰეროინის ტრანზიტი უდიდეს შემოსავალს აძლევს საქართველოს ხელისუფლებას. ქართველი სპეცსამსახურების მიერ 2010 წელს ამოღებული იქნა 10 კილოგრამამდე ჰეროინი, ისიც იმ ინფორმაციისა და მოთხოვნის საფუძველზე, რომელსაც უცხოეთის სპეცსამსახურები იძლეოდნენ. ამასთან, საქართველოში ოფიციალურად 125,000-მდე ნარკომომხმარებელია დაფიქსირებული,
რომელიც 1.5 ტონამდე ნარკოტიკს მოიხმარს. Კიდევ უფრო დამაფიქრებელს ხდის ყოველივეს ის ფაქტი, რომ 2008-2009 წლებში საქართველოს პარლამენტმა დაბლოკა სააკაშვილის მოთხოვნით საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ შემუშავებული რეკომენდაციები ნარკობიზნესთან ბრძოლის გაძლიერების შესახებ. Ან მისცემდა კი ტერორისტი პრეზიდენტი უფლებას პარლამენტს, დაეკარგა მასა და მის კლანს ყოველწლიური $1 მილიარდამდე შეფასებული შემოსავალი. საქართველოს ტერორისტმა არარჩეულმა პრეზიდენტმა სააკაშვილმა და მისმა კლანმა უპრეცედენტოდ გაზარდეს ფასები ენერგომატარებლებზე, ჰიდრორესურსებზე და მომსახურების ყველა სხვა სფეროზე. ამასთან ბიუჯეტის შევსების ერთ-ერთ მძლავ წყაროდ იქცა ადმინისტრაციული ჯარიმები და საპროცესო გარიგებები, რომელმაც ბიუჯეტის შემოსავლების 27%-ს გადააჭარბა. მიმდინარეობს განათლების სისტემის მიზანმიმართული ნგრევა. Ამ მიმართებით მიღებულ კრედიტებსა და გრანტებს სრული უკონტროლების პირობებში სააკაშვილი და მისი გარემოცმა თავისი მდგომარეობის გასამყარებლად იყენებს. ფაქტიურად აღარ არსებობს ქართული აკადემია და მეცნიერება. ინგრევა ქართული ოჯახები. სააკაშვილის ექსპერტთა დასკვნით დღეს საქართველოში ზრდასრული ადამიანის საარსებო მინიმუმი 150 ლარია. დიახ, 150 ლარი. Რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ადამიანი დღევანდელი ფასებისა და ინფლაციის პირობებში მხოლოდ 8-9 დღის განმავლობაში მიიღებს იმ კალორიებს, რომელიც მის სიცოცხლეს სჭირდება. მაშინ როცა სააკაშვილის კლანის წარმომადგენელთა ხელფასები 10-ულ და 10-ულ ათასებს შეადგენს წელიწადში. მაგალითისათვის კომუნიკაციების ეროვნული კომისიაც იკმარებს, რომელშიც სააკაშვილის ნათესავები და ახლო მეგობრები მსახურობენ და რომელთა ყოველთვიური ხელფასი 15000 ლარს აღემატება. ქვეყნის სამართალდამცველი და სამხედრო სტრუქტურების თანამშრომლების საშუალოდ 1500 ლარს ხელფასს იღებენ. სააკაშვილმა უპრეცედენტოდ გაზარდა ძალისმიერი და სხვა სტრუქტურები, სადაც 110000 ადამიანი მუშაობს. მართველ ორგანოებში კი 57000 დასაქმებული. Სულ 167000 ადამიანი და პირადი დავალებით ძალისმიერ სტრუქტურებზე ანხორციელებდა ადამიანების ფიზიკურ განადგურებას. აფრაზიძეების ოჯახის სახაერო და სახმელეთო შტურმი და ფიზიკური განადგურება სააკაშვილის უშუალო ბრძანების შედეგია, რამაც თავის ზეგავლენა იქონია ზემო სვანეთის მოსახლეობაზე, სადაც ფიზიკურად გაანადგურეს არაერთი ადამიანი, ხოლო ასეულობით დაპატიმრებული იქნენ. Схვები იძებნებიან, ათასეულობით კი პრობაციონერებად იქცნენ. ანალოგიური ვითარება თბილისში და სრულიად საქართველოში. გერგულიანი, ვაზაგაშვილი და სხვა ახალგაზრდა ბიჭები ფიზიკურად იქნენ განადგურებული მხოლოდ და მხოლოდ მათი ქართველობისა და ვაჟკაცობისათვის. ტოტალური შიში და საშინელება, გაურკვეველი ორიენტაციების ურთიერთობები თვით მართველ გუნდში და არაქართველი, თუმც ქართველად ვარგადაკეთებულნი ატერორებენ სრულიად საქართველოს თავიანთი ტერორისტი არარჩეული პრეზიდენტის მეთაურობით. ასეთი არის ბიბლიური კანონი: საფრანგეთის მეფე თუ პრეზიდენტი აუცილებლად უნდა იყოს ეროვნებით ფრანგი, აზერბაიჯანელის მეფე თუ პრეზიდენტი აუცილებლად უნდა იყოს აზერბაიჯანელი, სომხეთის მეფე თუ პრეზიდენტი აუცილებლად უნდა იყოს სომხი, საქართველოს მეფე და საქართველოს პრეზიდენტი წარსულში, ახლოს და მომავალში, ვიდრე იარსებებს საქართველო და ვიდრე მეორე მოსვლამდე, ჯიშით, წარმოშობით, ჯილაკით და აზროვნებით და რასწორებულით აუცილებლად უნდა იყოს ქართველი. მორჩილი ტელევიზიები და მოსახლეობის ზომბირება ინფორმაციული ტექნოლოგიებით ამ ტელევიზიებიდან. ყველას და ყველაფრის უკანონო მოსმენა, ახლობლების, ნათესავების სამსახურიდან დათხოვნა, დაპატიმრება, ფიზიკური ანგარიშზორება, ის რეალობაა, რომელმაც არაერთხელ წარმოშვა პროტესტის მუხტი ქართულ საზოგადოებაში. მაგრამ ტირანიამ ტერორის გამოყენებით შეძლო 2007 წლის ნოემბრის მოვლენების სისხლში ჩახშობა.
შემდგომ თხილზე აგებული დაპირებებით ომის გაჩაღება სამაჩაბლოში, შემდგომ არაერთი საპროტესტო გამოსვლის დარბევა. 2011 წლის 26 მაისს კი ვანდალური ბარბაროსული საომარი ვითარების გამოცხადება საკუთარი ხალხის მიმართ. თუმცა სააკაშვილისათვის საკუთარი ვერაზროს იქნება ქართველი ხალხი, რადგან მის ძარხებში მხოლოდ ნაწილია ქართული სისხლისა, ისე როგორც მის გარემოცვაში. 2011 წლის 26 მაისს 3000 ადამიანმა მიიღო ფიზიკური დაზიანება. დააკავეს 900-მდე მშვიდობიანი აქციის მონაწილე, 405 მათ შორის სისხლის სამართლის ბრალდებით. დღემდე საპატიმროებშია 52 ადამიანი. დაიღუპა 7. ერთმა ადამიანმა ხელისუფლების მხრიდან ტერორის შედეგად თავი მოიკლა. დაკარგულად ითვლება 31 ადამიანი. ბოლო დღეების განმავლობაში ხდებოდა მცდელობა საქართველოს დამოუკიდებლობის 20 წლისთავის აღნიშნის ჩაშლის, საბოტაჟის და არ მასობრივი არეულობების გამოწვევის. ტერორისტი სააკაშვილი იგივე პიროვნებად რჩება თავის კლანში, როგორიც სრულიად საქართველოსთვისა. გაუწონა სწორებელი, აგრესიული და შემტევი, ამასთან როგორც მისმა ყოფილმა მეგობარმა და ნათლიამ კობა დავითაშვილმა აღნიშნა, ორგიებსა და ამორალურ ქვედებებს გადაყოლილი. მისი კლანის ერთ-ერთი წევრი პარლამენტარი გივი თარგამაძე, რომელიც ამავე დროს ორგიების აქტიური ხელშემწყობი და მონაწილია და არაერთხელ გახვეულა სკანდალში, არის ის პირი, ვინაც უდიდესი წვლილი შეიტანა ცენტრპოინტის თანხების მითვისებაში. ვითომდაც უკრაინაში იუშენკოს კაპრეზიდენტებაში თავიანთი წვლილის შესატანად. და მაინც, ვინ არის ტერორისტი საქართველოს პრეზიდენტი? მიხეილ სააკაშვილი. თემურ ალასანიას მიერ შექმნილი ადამიანი, რომელიც კაკებედან დაიწყო ეფრეიტორის წოდებით და შესანიშნავად გავლო სტრასბურგის, კოლუმბიის, ვაშინგტონის, ფლორენციის, ჰააგის უმაღლეს სასწავლებლები და 3 წლის განმავლობაში ყველა მათგანი წარმატებით დაამთავრა და აიღო შესაბამისი დიპლომები. ტერორისტ სააკაშვილის მორიგ სამიზნედ იქცა ქართული ეკლესია და მისი საჭეთ მტვირთველი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე. ნაჩქარევად მიღებული კანონი რელიგიური კონფესიების შესახებ სომხური ეკლესიის პრეტენზიებს აკმაყოფილებს. თუმცა პატრიარქის სიბრძნემ და შოშტრეტელობამ და გადადგმულმა ნაბიჯებმა ქართულ საზოგადოებასთან ერთად ერთგვარად გაანელა სომხული ფულით გაპრეზიდენტებული დედით ქართველი ტერორისტის არა ქართული და არა მართმადიდებლური ამბიციები. დიახ, სააკაშვილი ტერორისტი, არარჩეული პრეზიდენტია, იმიტომ რომ პირველი, მიზან მიმართულად ფიზიკურ განადგურებამდე მიჰყავს ქართველი ერი და ებრძვის ქართულ მართმადიდებლურ ეკლესიას. მეორე, 100,000 სულ მოსახლეზე პატიმარია 660 ადამიანი, მათ შორის 114 ადვოკატი. მესამე, მშვიდობის მოყვარეობის რეიტინგში 159 ქვეყანას შორის მას 142 ადგილი უკავია. მეოთხე, მოსახლეობის 65% უმუშევარია და მოკლებულია ელემენტარულს, რომლის წინააღმდეგაც გამოყავს სპეცრაზმები და სისხლში ახშობს სიტყვის თავისუფლებას. მეხუთე, განადგურებულია სოფლის მეურნეობა და ეკონომიკა. ძველი ბერძნების მიერ გეორგი კატანუ მიწათმოქმედ და ქვეყნად მონათულ საქართველოში სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწების მხოლოდ 7-8% მუშავდება. მეექვსე, სააკაშვილი და მისი კლანი უწევს რეკეტს ბიზნესის ყველა სეგმენტს. მეშვიდე, პრეზიდენტს არ აინტერესებს საქართველოს მთლიანობა. იწყებს უგნურომებს, რომელშიც იხოცება ქართველი ახალგაზრდები და აგებს მას. რის შედეგია? დაკარგული სამაჩაბლო, აფხაზეთი და კოდორის ხეობა.
ასევე პატივაღრილი და მუღლზე დაცემული ქართველი ჯარისკაცი ტრის წინაშე. მერვე, საქართველოს ყავს მიწაზე ფორთხავი მთავარსარდალი. მეცხრე, პირადი გამდიდერების მანიით შეპყრობილი ადამიანი. მეათე, მუდმივ სიცრუესა და ტყულზე აგებული მისი გაუაზრებელი პოლიტიკა ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ ანგრევს საქართველოს იმიჯს. მე-11, არა ქართული ხელისუფლების ჩამომყალიბებელი და ქართული ახალგაზრდობისათვის არაზნეობრივი მეგალითის მიმცემი. მე-12, ჟურნალისტების დამპატიმრებელი, რომ ისინი არიან ჟურნალისტები და კეთილსინდისიერად ასრულებენ თავიანთ ჟურნალისტურ მოვალეობას. აუცილებელი არა ატერორისტი იყოს მხოლოდ რაიმე სამფეთქებელი და დამაზიანებელი. ჩვენ შემთხვევაში ტერორისტის სახელი იმ კაცისათვის, რომელიც ყველაფერს ქართულს კლავს და ანადგურებს, სრულად მორგებული არა, რადგან ყოველივე მის ნამოქმედარს ვერ მოიცავს. თუმც მიგვაჩნია, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში იგი ამერიკიდან სომხული ფულით სწორედ ტერორისათვის არის ჩამოსული საქართველოში. ასე რომ სწორედ საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილია ტერორისტი.